ბიჭები მძიმე ტექნიკის დახმარებით ბაღდადის სოფელ ნერგეთში ისევ ეძებენ 6 ადამიანს, რომლებიც მიწის მასის ქვეშ მოყვნენ. მეწყერი ადგილზე წუხელ ღამით ჩამოწვა, უკვე ნაპოვნია 3 ადამიანის ცხედარი. მიწის მასამ 4 სახლი მოიყოლა, საიდან გამოსვლაც ვერავინ შეძლო. ირაკლი ბაჩიბერაძე გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ირაკლი, რა ხდება ამ დროისთვის ადგილზე? Baghdadis municipalitetis sofel energeetshi nangrevebshi moqolili 6 adamianis samzebro samushavebi amtsutebshi tsmimdinaroobs. Shemzaravi ambavi municipalitetshi ghamis 3 saatze mokhta mtis masis fragmenti chamoishala 4 sakhli daangria aghnishul satskhorebel sakhlebshi ki 10 adamiani imqopeboda akhedan erti dashavda da is savadmqoposhi aris gadaqvanili 3 adamianis tskhedari napovni aris da is sam isini samkharaulis ekspertizis byuroshi gadaiqvanes. Როგორც უკვე აღნიშნე, 6 პირის სამძებრო სამუშაოები ნანგრევებში კი ამწუთებშიც მიმდინარეობს. პერიმეტრზე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის 200-მდე მეხანძრე მაშველი არის მობილიზებული, ძიმე ტექნიკი და ცოცხალი ძალით. სწორედ ამწუთებშიც მიმდინარეობს სამძებრო სამაშველო სამუშაოები. მე ოპერატორს ვთხოვ კადრში გვაჩვენოს, თუ რა ვითარება არის პერიმეტრზე და ასევე მაყურებლისთვის საინტერესო არის, თუ საიდან მოწყდა მიწის მასა, რომელიც 4 საცხოვრებელ სახლს დაეცა. თუმცა სპეციალისტები ვარაუდობდნენ, რომ შესაძლებელია აქ მეწყული პროცესები განვითარდეს, რის გამოც მათ მიიღეს გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ მოხდეს მოსახლეობის გაყვანა. ადგილიდან უკვე გაყვანილი არის დაახლოებით 50-მდე ადამიანი. თვითმხილველები იხსენებენ, თუ როგორ განვითარდა მოვლენები ბაღდათის მუნიციპალიტეტში. ასევე ჩვენ ჩავწერეთ იმერეთის გუბერნატორი, რომელიც ამბობს, რომ ადგილზე სამუშაო მიმდინარეობს და ისინი აცხადებენ, რომ 6 პირის სამძებრო სამუშაოები ნანგრევებში ამწუთებშიც მიმდინარეობს. პირველ საათში არის დაახლოებით მოხთან. ოდა 5 ოჯახი არის მოყოლილი ძირითადად, რომელშიც 3 ოჯახში მაცხოვრებლები იყვნენ და რომელშიც ჩაიტანა სტიქიანდა. მეტი ახლა წუხელი 1 იყო, 8 მოიყვანენ ჩაბახანე ყოფნაში ცოცხალი. Tubakize da tanache sebna midis. Arakhutsnobebis aria, kho mama. Arakhutsnobebi aris ert mama ari da sami bavshi aris da 1615 lambias. Zalen didi tragedia mokhta da pirlebshi minda miusamzimro ojakhis tsevrebs mati visi tskhedrebits tven mipovet upe amtsotistvis. A faktia rom zalen didi mitis masa moqda. Და მოიქცია 4 საცხოვრებელი სახლი. ძალიანა თავიდან რა თქმა უნდა დასაწყისში ეძებდით 10 ადამიანს ჩვენი ამ წუთის მონაცემებით. ერთი ადამიანი ცოცხალია, 3 სამწუხაროდ ცხედარი ვიპოვეთ და დანარჩენი 6 ადამიანის საძებრო სამუშაოები მიმდინარეობს. Როგორც ხედავთ, მობილიზებულია ყველა ტექნიკა, რომელიც შესაბამისად ამ ლოკაციაზე შეუძლია იმუშაოს, ცოცხალი ძალაც და რა თქმა უნდა ვაგრძელებთ სამუშაოს. სამძებრო სამაშველო ღონისძიებები ბაღდათის მუნიციპალიტეტის სოფელ ნერგეთში უკვე რამდენიმე საათია მიმდინარეობს. მაყურებლისთვის ცნობილი არის, რომ 6 პირზე სამძებრო სამუშაოები მიმდინარეობს. 3 ადამიანის ცხედარი უკვე ნაპოვნი არის, 1 ადამიანი კი დაშავდა და ის ბაღდათის საავადმყოფოში გადაიყვანეს. მადლობა, ირაკლი ვაჩიბერაძე საუბრობდა სტიქიის ზონიდან პირდაპირ ეთერში. უამინდობის გამო სარკინიგზო მიმოსვლა შეწყვეტილია აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს შორის. სოფელ მოლითში ჩამოწოლილი მეწყრის შედეგად რეისზე არსებული მატარებლები უკან დააბრუნეს და მოძრაობას დღესაც ვერ განაახლებენ. საქართველოს რკინიგზის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ რეისების შესრულება დამოკიდებულია ამინდზე. მატარებელთა მოძრაობა ლიანდაგის სრულად გაწმენდისთანავე განხლდება. მეწყრის ჩამოწვაო და მაგითა დავუკვირდეს. მეწყრის გამო და? ბე. კომპენსაციაზე კი ფესამე დაგვიდება. ონლაინ დაყიდე ბილეთები სანაზღაურება შეგიძლია, პროსტა 15% აკლდება. დღესამოში ვიგდექით 1 საათი მაინც. და ამბობენ, რომ სავალია ჩამოსული და ორივე გზა გადაკეტილია, მანქანის და მატარებლის.
ბუნებრივი კატაკლიზმია და რაიმე დანაშაული ან ვიღაცის ჩმედებით ან მოქმედებით გამოწეული ეს არ არის. ნებისმიერ შემთხვევაში იმ ადგილზე სადაც ეს მოხდა და სხვა ადგილებზეც შესაძლებელია კლიმატურმა პირობებმა განსაკუთრებით ხანგრძლივმა წვიმამ შესაძლებელია გამოიწვიოს ესეთი პროცესები. ღონისძიებები, რომელიც ტარდება იქ სარკინიგზო ხაზზე, რომელიც მომავალშიაც გატარდება, მიმართულია იქეთ, ესეთმა ჩამონადენებმა არ გამოიწვიონ მოქალაქეთა ინტერესების შელახვა. Და ძლიერი წვიმა იყო წუხელ ხაშურშიც, მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. უამინდობა მთელი ქვეყნის მასშტაბით შექმნა პრობლემები, დატბორილია ზესტაფონის ქუჩებიც. 24 საათზე მეტია დასავლეთ საქართველოში სამაშველო სამსახური მძიმე ტექნიკით და მოსახლეობა საკუთარი ძალებით დითოვლობასთან გამკლავებას ცდილობს. უხინალექის გამო ასობით ოჯახი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი, ჩამოწოლილი. მეწყრისა და ზვავის შედეგად რამდენიმე დასახლება სრულად არის მოწყვეტილი. გარე სამყაროს ასევე მნიშვნელოვანი პრობლემებია მაგისტრალებზე. Ucidurăs gomareoba și vart, ali și mă guvar, da, dimitan, ai un bau, am accept, ued rebit, cu asta ce roiba dahmareba. Cam o ați movit în samașul o dahmareba, da, cu it hrăsro, vera naira, tu erda gehmare bito. Muhlam de una i hos aliro, am o ghit un botot, da, dahmareba, gamu. Caravinar gamon cum au rebiat, că și acel cutmăgel da ureche, da? Asta e un moulin, Opoziția prezidentului შეთავაზებას მიიღებს და ევროპასთან დაახლოებისთვის სალომე ზურაბიშვილთან თანამშრომლობას აპირებს. Prezidentul შეთავაზებას არიზიარებს მხოლოდ ყოფილი პრემიერის გიორგი გახარიას პარტია. Დანარჩენი ოპოზიციური პარტიები ახლა კონკრეტულ ფორმატს ელოდებიან თუ როგორ იმუშავებენ ერთობლივ პლატფორმაში. ქვეყნის მთავარსარდალმა ინიციატივა გუშინ პარლამენტში წლიური ანგარიშის წარდგენისას გააჟღერა სალომე ზურაბიშვილმა ევროპასთან ინტეგრაციისთვის ერთობის პლატფორმის შექმნა და ანონსა და ოპოზიციურ სპექტრსა და მესამე სექტორს თანამშრომლობისკენ მოუწოდა. Ჩვენ რა თქმა უნდა ამ 9 პუნქტზე და ევროპულ რეფორმებზე სასაუბროთ როგორც ადრე, ასევე მომავალშიც ყველა ფორმატში ჩართვისთვის ვიქნებით მზად, მით უფრო თუ ამას კოორდინაციას გაუწევს პრეზიდენტი, ველო ყოველთვის იყო იქ, სადაც რეალური მუშაობა და რეალური საქმე საქართველოს ევროპული მომავლისთვის იგეგმება და კეთდება და იმედი მაქვს, რომ ეს ფორმატიც ასეთ სულისკვეთების მატარებელი იქნება. Ჩვენ უკვე დავაფიქსირეთ პოზიცია, რომ აქ არ არის ახლა რაღაც არჩევნო კოალიციაზე ლაპარაკი, ხო საუბარია რაღაც მთავარ საკითხებზე, ეროვნული მნიშვნელობის საკითხებზე, კოორდინაციაზე. ჩვენ ამისთვის სად ვართ? გამარჯვების კოალიციად, ცალკე სტრატეგია ამოშენებელიც, ყოველთვის ამ იდეის მომხრე ვიყავით. მთავარ ყოველთვის ამბობდით, რომ იმ ენერგიას, რასაც ხარჯავთ ერთმანეთის კინკლავობაზე, მოდი შევთანხმდეთ და მიმართოთ ამშენებლობაზე. ის, რაც პრეზიდენტმა თქვა, არის ჩვენი იდეა, რის გამოც შეიქმნა სტრატეგია ამოშენებელი. მან განაცხადა, რომ მომდევნო კვირას ის აუცილებლად შეხვდება ყველა დაინტერესებულ პირს, მიიწვევს და მე მგონია, რომ ამ შეხვედრების მერე უფრო ნათელი გახდება, თუნდაც პოლიტიკოსების არასამთავრობო და სამოქალაქო საზოგადოების მონაწილეობით კონკრეტულად რანაბიჯების გადადგმა შეიქმნება შესაძლებელი იმისათვის, რომ ჩვენ კიდე უფრო გავაღრმავოთ საქართველოს შანსები საბოლოოდ გახდეს ევროკავშირის წევრი და ეს 9 ნაბიჯი შესრულდეს. Და როგორ განვითარდება მოვლენები პრეზიდენტის გარშემო იმ შემთხვევაში, თუ პოსტიდან გადადგება და არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას, გამარჯვების რა შანსები აქვს ზურაბიშვილს და მის ირგვლივ გაერთიანებულ ოპოზიციურ კოალიციას? ექსპერტების შეფასებით 2024 წლის არჩევნებში სალომე ზურაბიშვილი პოლიტიკურად აქტიური იქნება, თუმცა შანსებს მნიშვნელოვნად გაზრდის ოპოზიციურ სპექტრთან კოალიცია, რადგან დამოუკიდებლად პრეზიდენტს საკმარისი რესურსი არ აქვს. ზურაბიშვილი უნდა იყოს ინსტიტუციონალური მიზიდულობის ცენტრი ოპოზიციისთვის, პროევროპული ოპოზიციისთვის ბოლომდე მთელი არჩევნების პროცესში და საბოლოო ჯამში უნდა უზრუნველყოს ყველა ოპოზიციური სუბიექტისთვის იმ გარემოს შექმნა, რაც სჭირდებათ მათ არჩევნების დემოკრატიული და სამართლიანი ჩატარებისათვის. ამ მხრივ კერძო პირ სალომე ზურაბიშვილს არა აქვს იმდენი რესურსი, რაც აქვს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს, მას უნდა ესმოდეს და ოპოზიციურ ველზე კიდევ ერთი
politicos schemomate baze promnișnulovane ro stort instituționalul mkhardajera kondes opozitsias archevnebis ts. Im shemtkhovashi khalpatoni to Salome Surabishvili gadatsqets ro damoukidevlat ipozitsioniras rogorc politikuri aktori, ratkomaunda mas eqoleba tavisi amurcheveli, magra es amurcheveli sheizleba ar gaxtes sakmaris imisa rom man moaxtinos ragatsa mnishnulovani mkhardajerta mobilizeb. Amistvis saqiroa ro mas qavdes chemi azit partnerebi da dartsmunebuli va ro is etsteba sheizinos processhi ახალი პარტნიორები, როგორც პოლიტიკურ ველზე არსებული პოლიტიკური პარტიებისგან, ასევე ის ადამიანები, ვინც დამოუკიდებლად პოზიციონირებენ ან აპირებენ მომავალში პოლიტიკაში ჩართვას. რაც შეეხება გაერთიანებას, ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან პოზიტიური მესიჯი, რომელიც გაჟღერდა. ეს არის ის, რაც დღეს ჭირდება საქართველოს, ამ ქვეყნის მოსახლეობას, იმისთვის, რომ დაამარცხოს რუსეთი და შეინარჩუნოს უცვლელი, უწყვეტი კურსი დასავლეთისკენ. ძალიან მაღალი შანსები აქვს იმის, რომ იყოს ლიდერი, თუ კი გადავხედავთ მის განვლილ am bolo periodis aktivobebs, romelis khonda gansakutrebit gasuli tslis manzilze, kurs romelis ečira samokhalako sektortan ertat. Ras aketebs mtavroba Evropastan daakhloobistvis, rogor apirebs brzolas rusul dezinformatsiastan da ikneba tu ara khveqnis sagareo politika tanxvedrashi Evrokavshirtan. Es is kitkhvebia, romelze pasukhis gatsemats dges sagareo uqebis khamzvanels mouzes. Sakamdeblo organoshi dges Ilia Darchiashvilis mousmenen oponentebi momavali ministris gan mtsvave kitkhvebze konkretul pasukhebs elodebian. Mașii rădăcinați Europa-șiri, s-a recomandat ciare, s-a folosit de Didi prioritate, mi-aș fi spus, da, veți Ucraina asta Moldova, stăm în samul pașilor, s-a arțit, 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 Kushinki parlament, ce economicuri blokis ministrebs mousmines opozicioneri. Deputatebi amboben, rom khveqanashi arsebuli mtsime socialuri ekonomikuri vitarebis fonze gaugebaria rakek maqs umravlesobas krizisis dasazlevat da rogor apirebs mtavroba ekonomikuri mdgomareobis gaumjobesebas. Mati saubres im programaze, romelic, ahali ministra cabinetis parglepsi shemovide parlamentshi programa tavistavat ziritadat epudzneba im gzelovadian khedvas da miznebs romelic chvens politikur gunts aqs da mishnolovan tsilat mteli am 4 tsliani saparlamento da sakhelisflepo sakmianobis parglepsi daqebuli da momolshi gasagzelebel sakmianobas ekheboda ma intereseps konkretulat isakitkhi rats ukavshirdeba ekonomikur zrdas rodesas chveni khveqnis mtavari erteti mtavari savajro ნიორი აღმოჩნდა რუსეთი, ეს დაუსუკიდევაც ეს შეკითხვა. ბევრი მიმართულებით არის სერიოზული გამოწვევები და მე არ ვფიქრობ, რომ ეკონომიკური გუნდი და ზოგადად ეკონომიკური პოლიტიკა აპასუხებს ამ რეალობას, რომელიც აინტერესებს ხალხს. ფასები დასაქმება სოციალური პოლიტიკა, სოციალური თანასწორობა და რაც დავარი ეკონომიკური განვითარება, ოღონდ რეალური და არა რუსეთსა დაყრნობით ოკუპანტ ქვეყანაზე დამოკიდებული. საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც ვერ საქმდებიან ამ ქვეყანაში, ვერ პოვლობენ მაღალანაზღაურებადიან სამუშაოს. Garbian am cărnitan, imistuis rom nukmapuri ishovan, baushevi rom lipsa skolepi shia da 35% qos aseti baushevi rom lipsa verqidulobe da sakartveloshi qoveli meekse baushi verqidulobs tsigs pensionerebi rom lipsa tseskhebi aqt aghebuli da verikhtian pensias studentebi rom lipsa verakhetkheben biniskirit gadakhtas artsert am problemas es samtarobo tsvlebebi არ ისახავს მისნად და ეს სამთავრობო ცვლილებები არის არ არის საქართველოს მოქალაქეებისთვის. Ucrainașii de Agupule cartole mebrzole bisamșoblo și cea moasone sura ciclauri da gocea joanii ahmo saltis prontist inahaz se da igupnen. Isini dava le baza igunen ca solira drosa țapet keba mohta ori vegearis ca ci cartuli legioni și mat geloba și ucrainașii ori atas tot hmetit zilidan ibrzoda. Manam de chisa cartole și era rebul zaleb și iriț hebodnen ori ve ori atas roațelis augustos omis monați leiho. Și ca senet putinis agresia su ucrainașii cu ormuț de trameti cartole mebrzole și ețira. Gocea Joania, ce mi-am dat șuile, șeții la Ucraini Soms. Ucraini Soms, rețetaiți, cum îi smerei, Ketaris. Iar Tahele Gocea Musuli. Rețetam țire, taci rulube pe ea, niște muda. Im coronat, sot ahani, se-ți avida.
ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის, მომდევნო გამოშვებით პირდაპირ ეთერში 10 საათზე დაგიბრუნდებით.